მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება ეს ულამაზესი ტარო. და ვისაუბრებთ ჩვენ თქვენს ბედზე, ბედიღბალზე, ბედის წერაზე. ვნახოთ თქვენს ბედის ხაზზე. რა წერია? რა გაუშვით? რა შანსები გაუშვით ხელიდან? რა გელოდებათ? და რა ბედნიერ პალასაზე იმყოფებით? ნახოთ, კითხოთ ტაროს. დაარჩით ვიდეოს ბოლომდე, ვისაც აინტერესებს ეს თემა, ეს საკითხი. პირველ რიგში ვკითხოთ, როგორ ხედავთ თქვენ? თქვენი განწყობა, მიმდინარეობს საჯარო გაშლა. მე არ ვიცი ახლა ვისზე, ვის ინფორმაციას წამაკითხებს ტარო, მაგრამ ამას თქვენ მიხვდებით. ვისდაც რეზონირდება, ვის ცხოვრებას მიეცადაგება. ამას თქვენ თვითონ მიხვდებით, ნახოთ ახლა. როგორ ხედავთ თქვენ ახლა? სამყარო შეწევნა გაქვთ უზარმაზარი. ძალიან კარგი არკანები ამოდის და გაჩვენებთ ახლავე. სამი არკანი ამოვიდა. კონკრეტულ პიროვნებასთან დაკავშირებით, ან კონკრეტულ სიტუაციასთან დაკავშირებით, თქვენ გაქვთ ძალიან დიდი მფარველობა სამყაროდან. დიდი შეწევნა, დიდი მფარველობა. ნახეთ, როგორი კარტები ამოვიდა. შარავანდედიანი ანგელოზები, თვითონ სამყაროს შეწევნა. აი ესეთი ორი კარტი ამოვიდა. და ეს არის სიტუაცია, რომელსაც გიქმნით ან პიროვნება, ან საერთოდ აი ამ სიტუაციაში იმყოფებით. ამ სიტუაციასთან რაც უფრო გვიჭირს, რაც უფრო განსაცდელში ვართ, უფრო ახლოს არის სამყარო ჩვენთან, იცით? გვაგვირდება. როგორ ჩავაბარებთ გამოცდას, რას ვიზავთ, როგორ დავახწევთ თავს, რანაბიჯებს გადავდგავთ. ასე რომ არ შეგეშინდეთ არაფრის. ყველაფერი კარგად იქნება. ისე მოკლედ გადავხედოთ თქვენ წარსულსაც, ხო? გადავხედოთ, მოდით. ახლო წარსული. ახლო წარსული ვნახოთ. კვერთხების მეფე ამოვიდა. ნახეთ ახლა, მე თქვენ დაგისახელებთ პერსონაჟებს. თუ იყვნენ ასეთი პერსონაჟები თქვენს ახლო წარსულში. კვერთხების მეფე, ანუ მამაკაცი, რომელთანაც გაკავშირებდათ რაღაც სასიყვარულო ურთიერთობა. და აგრეთვე ამოვიდა სამართლიანობის არგანი, რაღაც იუსტიცია, რაღაცა კანონები, თითქოს ამ პიროვნებასთან არის დაკავშირებული, თითქოს ხელის გაწერასთან არის დაკავშირებული. განქორწინება ხომ არ იყო შემთხვევით? ეს ერთი ვარიანტი. მეორე ვარიანტი, რომ აი ამ პიროვნებასთან, აბა ვნახოთ ერთი, ჩავეკითხები უფრო ზუსტად, ამ პიროვნებასთან ურთიერთობა. Ну, ეს პიროვნება შემოვიდა თქვენ ცხოვრებაში, როგორც ენერგო ვამპირი, რომ წაიღო თქვენგან ენერგიები. ნახეთ, აი ეს პიროვნება, ამ პიროვნებაზე ვსაუბრობთ. ეს იყო ერთგვარი გამოცდა, ერთგვარი განსაცდელი, რომელიც ეხლაც მიდის, იცით? აი ეს ინერციით მოდის, აი ეს ინფორმაცია ეხლა აწმყოშიც. თქვენ იმყოფებით აი ამ განწყობით, რომ ახლო წარსულში მოხდა აი ასე კონფლიქტი თუ დაძაბული სიტუაცია კონკრეტულ პიროვნებასთან. მე ვფიქრობ, რომ უფრო თქვენს პარტნიორთან. ეს იყო ძალიან ისე კანონზომიერი, თქვენი გამოუცდელობის გამო მოხდა ეს ყველაფერი. რა თქმა უნდა, სამყაროს ნების გარეშე არაფერი არ ხდება. სამყარომ დაუშვა ეს და მოხდა ეს ამბავი. ეხლა გავუშვათ ეს წარსულში, ხო? გავიდა. წავიდა წარსულში. ეხლა ვნახოთ აბა თქვენი მომავალი. თქვენი მომავალი ზოგადად და მე დავაკონკრეტებ. ძალიან ბევრს ეშლება ნერვები, რომ ბოლოდან ვიღებ არგანებს. აი აქედან რაღაც ესეთი ჩვევა მაქვს, არ ვიცი რატო. იცით რა არის შემოკარგებო? მინდა გითხრათ, რომ მე დასტას ძალიან კარგად ვჩეხავ. ყოველი არკანის ამოღებაზე ვჩეხავ დასტას. ასე რომ მე ბოლოდან ამოვიღებ, შუიდან ამოვიღებ, თუ თავიდან ამოვიღებ, ამას არ აქვს გადამწყვეტი მნიშვნელობა. მთავარია, რომ იყოს აჩეხილი. ეხლა ვნახოთ თქვენი მომავალი. ზოგადად, თქვენი მომავალი ჩანს ძალიან კარგი. ნახეთ, კვერთხების რაინდი ჩანს.
შეიძლება ითქვას, რომ თქვენს გვერდით ჩანს პიროვნება, რომელსაც უნდიხართ, რომელსაც მოსწონხართ, რომელსაც უყვარხართ. მაგრამ რა არის იცით? აი აქ შეიძლება ამ პიროვნებას სიყვარული ესმოდეს თავისებურად. ეს უფრო სურვილია, ეს უფრო სურვილია საპირისპირო სქესის მიმართ. აი ესეთი სურვილი. არა ჩქარდეთ, თუ თქვენ არ გინდათ, რომ შეცდომა დაუშვათ ისევ ანალოგიური, რა შეცდომაც დაუშვით წარსულში. ეს პიროვნება ჩანს თქვენ ცხოვრებაში, როგორც იმპერატორი, ბრძანებელი, როგორც უნდა ის უნდა იყოს. ამოვიდა კიდევ ნახეთ ოთხიანი სკვერთხები. ანუ ეს რას ნიშნავს? პიროვნება, რომელიც შემოდის თქვენ ცხოვრებაში იმპერატორული რაღაც ესეთი ხასიათით, რომ მას არაფერი არ ეშლება და რომ უნდა იყოს ისე ყველაფერი, როგორც უნდა, საკმაოდ წარმატებული, შეიძლება ეს იყოს ხელმძღვანელი პიროვნება, უფროსი, უფროსი. და ამ პიროვნებასთან ურთიერთობა, რომელიც არც ისე მყარი არ არის. ხო გესმით? აი ესე. თუმცა შეიძლება თავიდან ძალიან მოხიბლული იყოთ, რაღაცნაირად ბედნიერად იგრძნოთ თავი და ამ ურთიერთობას ჭირდებოდეს უხელოვნური ხელშეწყობა, რომ არ წავიდეს თქვენგან, რომ საინტერესო იყოთ მისთვის, რომ სულ რაღაცა ყოველი დღე იყოს ძალიან ლამაზი მისთვის და ასე ვთქვათ, ასე დააინტერესოთ. მოკლედ, არ არის მყარი ურთიერთობა, რომელიც მომავალში ჩანს, ახლო მომავალში. აბა ვნახოთ ერთი ამ ურთიერთობიდან რა პერსპექტივა შეიძლება გამოვიტანოთ. ანუ ვსაუბრობთ რაზე? მიმდინარეობს საჯარო გაშლა თქვენს ბედზე, ბედი ღბალზე, ბედის წერაზე და ასე შემდეგ. ოთხიანი ხმლები ჩანს. მოკლედ, თქვენი ნერვიულობა ჩანს ამ პიროვნებასთან დაკავშირებით, რომ არ წავიდეს თქვენგან და თქვენ ჩანხართ აქ როგორც სამყაროს საყვარელი შვილი, მიამიტი, ძალიან ბრიყვი, ბრიყვი არა, მოდით კეთილი, კეთილი ვთქვათ. კეთილი სიბრიყეს უაც არ არის. კეთილი, მაგრამ ჭკვიანი, უკვე გამოცდილი. აი ესე. მოდი ვნახოთ ერთი ეს პიროვნება, როგორ დგას მომავალში თქვენთან, თქვენს მიმართ. ეს პიროვნება, რომელიც ახლა მომავლიდან მოდის. პიროვნება, რომელიც ახლა მომავლიდან მოდის. როგორ ხედავთ ამ პიროვნებას თქვენთან მიმართებაში? შეიძლება ითქვას, რომ ეს იქნება საკმაოდ ტოქსიური ურთიერთობა, იმ ესე მგონია, რომ რაღაც პერსონალურად ვშლი დაროს კარც. რაღაცნაირად ისეთი თანმიმდევრობა აქვს, იცით? რაღაც ტოქსიური ურთიერთობა, ბრძანებელი ხასიათის კაცი და თითქოს იცით რა არის ის ერთი, რაც გადაგხდათ, ის არ იყო თქვენთვის საკმარისი. ესეც მე მგონი, ესეც ისეთი სიტუაცია, რომელიც ცოტა სიმძიმეებს ქმნის და ტოქსიურ სიტუაციებს ქმნის თქვენ ცხოვრებაში. მაგრამ ნახეთ რა ხდება, ესეც დაუშვა სამყარომ. რატომ? იმიტომ, რომ იმ პირველმა თქვენ მაინც და მაინც არ გაგაძლიერათ, მაინც დაუშვით შეცდომა და შემოუშვით თქვენ ცხოვრებაში ეს პიროვნება, რომელიც აი ეხლა ჩანს აქ. მოდით ნახოთ ეხლა მომავალში, როგორ ვხედავთ თქვენს დაოჯახებას სერიოზულად, სერიოზულ პიროვნებას, სერიოზულ პიროვნებაზე. რამდენად ჩანს ამისი პერსპექტივა და სად არის ეს ბედნიერება? რამდენად ახლოს არის ან რამდენად შორს? ბატონო. კი ბატონო, ნახეთ, ამოდის ესე იგი, თქვენი ეხლანდელი მდგომარეობა, თქვენი ეხლანდელი სიტუაცია ეს უკვე გასაგებია. მაგრამ ნახეთ, ამას მოყვება უკვე გამონათება. ანუ რისი თქმა მინდა, მომავლიდან მოდის ნამდვილი, რა ქვია, თქვენი ბედნიერება, დაოჯახება, ნამდვილი, რასაც ქვია ურთიერთობა. აი აქ ცხრიანის თასები გამოჩნდა. ეს არის თქვენი კმაყოფილება, რაღაც წამოიწია წინა პლანზე მატერიალური კეთილდღეობა და თქვენი კმაყოფილება, რომ კიდე გინდათ რაღაცა, რომ არ კმაყოფილდებით. ეს შეიძლება იყოს თქვენი კარიერული ზრდაც, კარიერულ პროფესიული ზრდაც. და ნუ ამის პარალელურად ხდება ის კიდევ, რომ აი შეგხვდებათ პიროვნება. ეს არის ძალიან ბედნიერად იგრძნობთ თავს, ამოვიდა შეყვარებულები. კი ბატონო, მოდის, მოდის დიდი ბედნიერება თქვენთან. აი
აი ნახეთ. მომავლიდან მოდის თქვენი ბედნიერება. Ну, პერიოდი შეიძლება დავასახელოთ აქ. Периоды შეიძლება აქ დავასახელოთ, სათქოდ ზაფხულის პერიოდი. ზაფხული. აი გაზაფხულის ბოლო და ზაფხული, აი ესე. აი ნახეთ. ნახეთ რა კარტები ამოვიდა ამხელა, როგორი ფერადოვანი, როგორი პოზიტიური და როგორი კარგი. აი ეს არის თქვენი პროგრამა, მომავლიდან მოდის თქვენთვის აი ესეთი კარგი რამეები. შეგიძლიათ დასკრინოთ, შეინახოთ. ესე იგი, ჩვენ რაზე ვისაუბრეთ? თქვენს ბედნიერებაზე, ბედისწერაზე, იღბალზე. იღბალს რაც შეეხება, იღბალს, ხო? წარსულში და აწმყოში მაინც და მაინც არ გწყალობთ თქვენ იღბალი. და აი მომავლიდან კი მოდის უკვე იღბალი. მომავლიდან თითქოს რაღაცას დამსახურებულად ღებულობთ, იცით? დამსახურებულად. და ეს იცით რა არის? ეს არის წინა განსაცდელებიდან მიღებული სწორი ნაბიჯების შედეგი. აი ეს მომავლიდან რაც მოდის. მოგესმით? წინა განსაცდელები რომ არ ყოფილიყო აი ისეთი, რამაც თქვენ გული გატკინათ, თქვენ არ შეგხვდებოდათ, არ შეიხვედრებდით ასეთ კარგ ვინმეს, როგორიც ჩანს მომავლიდან. დაელოდეთ მოვლენებს, საინტერესოა. ძალიან საინტერესოა. ვიზედაც რეზონირდება, გთხოვთ, ნუ დაიზარებთ და მომწერეთ, ხო? კარგით? დიდი მადლობა, რომ იყავით ჩემთან ერთად, დიდი მადლობა, რომ მომისმინეთ და რომ მიყურეთ, შეაფასეთ ვიდეო, დაალაიქეთ, მოიწონეთ, თითოეული თქვენი ლაიქი არის უმნიშვნელოვანესი ჩემთვის, თქვენთვის, ტაროსთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. ტაროს არხის განვითარებისთვის. შეგახსენებ ჩემს ტელეფონის ნომერს 599-577-343. ვიმეორებ 599-577-343. დამირეკეთ და მიმესიჯეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. ამ ინფორმაციით თქვენ იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. მინდა გიცურვოთ, ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისმშეწევნა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.